ჩვენი კალათბურთელები ყველაზე მაგრები არიან. შეკი ის გუნდს დაამარცხებენ. კარგი გოგოებო, თქვენი დახმარებით მართლა მოვიგებთ. რა თქმა უნდა, სმაილ, იმედებს არასდროს გაგიცრუებთ. ხო, ბროვასტი, თქვენი ნომერ პირველი ფანები ვიქნებით. ლეილა, უფრო მაღლა ხტი, ჩვენი კალათბურთელები ყველაზე მაგრები არიან. დიანა, რას გულისხმობ? ისედაც ირემივით დავხტივარ. ჰეი, გოგოებო, შეწყვიტეთ ჩხუბი, თამაშზე უნდა ვკონცენტრირდეთ. გამარჯობათ, ბავშვებო. მელოდებოდი, იც დაბრუნდი. ოხ, უყურეთ ერთი ამას, ნახეთ, ვინ დაბრუნებულა. 10 ვარჯიში, რატომ გააცდინე? ჯობია იქ დაბრუნდე, სადაც ეს დრო იყავი. კარგით, დაწყნარდით გოგოებო. ნასტია, რა მოხდა, სად იყავი? აჰ, გოგოებო, მოკლედ, ერთ ბიჭს შევხვდი, სიყვარული, ურთიერთობა, მაგრამ დავშორდით და ახლა აღარ გავაცდენ ხოლმე. ბავშვებო, ეს გაიგეთ? ვარჯიშები გააცდინე, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეყვარებული ყავდა, ურთიერთობაო. გესმის რომ იმედები გაგვიცრუე? მოიცადე, ნასტია, ანუ ვიღაც ბიჭს ხვდებოდი ვარჯიშის სანაცვლოდ და შემდეგზეც იგივეს გააკეთებ? ოხ, გოგოებო, ნუ ყვირი ხართ, თავი მტკივა ისედაც. შეხოთაშორის ვინმე ახალი ბიჭი ხომ არ არის გუნჩი, თავისუფალი ვარ ხომ იცით? ნასტია, ამისთვის ედმენად პატარა ხარ, ხო, კალათბურთელებზე ფიქრისთვის. ნასტია, ჯობია სწავლაზე და ვარჯიშზე იფიქრო კალათბურთელების ნაცვლად. აი, ჩემგან აიღე მაგალითი. ვაიმე, ლეილა, გეყოფა, ნუ ღარ მასწავლე, შენი საქმე არ არის. ეი, ლეილა, ეგ ჩვენზე თქვი? გოგოებო, თქვენ რა შუაში ხართ? თქვენზე საერთოდ არ ვსაუბრობ. კარგით, გოგოებო, მოდით გავაგრძელოთ ვარჯიში. ნასტია, იმედი მაქვს მოძრაობები გახსოვს, ხო? კი, მახსოვს. კარგით, მეგობრებო, არ დავიწყოთ ვარჯიში? ხო, დავიწყოთ. მზად ხართ? კი, მიდი დიანა, დავიწყეთ. 1 2 3 4 5 6 7 პროვასტი Smile! ერთი! კაპიტანო, ვარჯიშობთ თუ კოცნებს ვაგზავნით? ნასტია, მომისმინე, ჩანს რომ ძალიან ბევრს ლაპარაკობ. ნასტია, სანამ წასული იყავი, უფრო ჯიუტი გახდი? კარგი, გოგოებო, ნუ ყვირი ხართ, მოდით ახლა ვივარჯიშოთ. კარგი, 1 2 3 4 5. კარგით, გოგოებო, შეგიძლიათ შეწყვიტოთ, ჩვენ სასადილოში მივდივართ, წარმატებები ვარჯიშის მერე გნახოთ. Smile-ik! კაპიტანო დიანა, შეიძლება გარეთ გავიდე? სად გარეთ? ახლა ხანს არ დავიწყეთ ვარჯიში? საპირფერეშოში. ხო, კარგი, შეგიძლია გახვიდე, მაგრამ დროზე ხენი. 2 წუთი გაქვს. კარგი, 1 2 3 4. მარიუსა, ფრჩხილები გავიკეთე, შეხედე როგორი წითელია. ოფ, ეგეთი წითელიც არ არის, უშნოა. ჩემსაც შეხედე შენ. არტემ, მიდი და უარირო თქოს. არიტყვის, მიდი. კარგი. არტემ, რა გინდა? აქ გოგოშკურ რაღაცებზე ვსაუბრობ. ჯული, დღეს კარგ ხასიათზე ხარ? კი. ჩემთან ერთად იქნები? რა? არტემ, სერიოზულად? ჯული, მე სერიოზულად ვამბობ. ვალია დამშორდა და შურის ძიება მინდა. ჯანდაბა, ამაზე რატო ლაპარაკობს? არტემ, რა ვალია? არტემ, არ მესმის, ჩემ მეგობართან თამაშობ, იმიტომ რომ რაღაც შურის ძიება გინდა. საერთოდ იცი რა დაუცველია? მარიუსა, შენი საქმე არ არის. არტემ, დაგეხმარები შენ შურის ძიებაში. ჯული, სერიოზულად? ახლა ერთად ვართ? კი. ო, გამარჯობა, ბავშვებო. ვა, თქვენ ორი ისევ ერთად ხართ? არა, არტემ, უბრალოდ გვიკიდია ხელები ერთმანეთზე. არტემ, რაზე ლაპარაკობ? ჯიჯი, სამუდამო ჩემი გოგოა. აი, ეს გაიგეთ? ვაიმე. არტემ, ნახე, ყველა ხდება ერთმანეთს, მოდი ჩვენც რა. არა, მარუსა, ჯერ კიდევ მინდა რომ მარტო ვიყო. ხო, კარგი, ჩემი თავისთვის მაშინ უკეთეს ვიპოვი და მაშინ მოგენატრები, როცა აღარ ვიქნები აქ. იმა რაღაცას გეტყვი, მაგრამ მინდა ვიცოდე, საიდუმლო შენახვა შეგიძლია თუ არა. შემიძლია კოსტა, რა საიდუმლოა? კარგი, დიმა, გოგო შემიყვარდა, ბიანკა ქვია, გონი მალე პაემაზე დავპატიჟებ. კოსტა, ეს ნიშნავს, რომ დაკავებული იქნები პაემნებით და შენი მეგობარი დაგავიწყდება? დიმა, ვიცოდი, რომ ამას იტყოდი, არ დამავიწყდები, არ შეიძლება, რომ ვინმე შეხვდე, ძალიან მომწონს. იცი, კოსტა, როგორც მეგობარ შეგეძლო მე დამლოდებოდი, სანამ გოგოს ვიპოვიდი და მერე შეხვედროდი ბიანკას. დიმა, ნამდვილი მეგობარივით არიქცევი. დიანას პაემანზე გამზადებისთვის გეხმარებოდი, ყვავილებს ყიდულობდი და შენ? იცი, კოსტა, მგონი უნდა აირჩიო, ან მე, ან ბიანკა. ოჰ, გამარჯობა, ბიჭებო, ზარი უკვე დაირეკა? დიმა, ამის თქმა არ შეგიძლია. რატომ იყურებთ? რაღაც კითხეთ არა? ზარი დაირეკა? გამარჯობა, დიანა, ახალი თმის სტილი გაქვს? დიანა, შენ ხმას რა დაემართა? ზარი უკვე დაირეკა. მომისმინე, უბრალოდ კოსა შევიკარიდა. მე გეკითხები რა ჭირს შენ თმას? არ გეკითხები, ამიტომ არ თქვა რომ არ მოგწონს. დიმა, მგონი აღარ შევხვდები, ისიც ასეთი ხასიათისა.
კარგია კოსტა, ხო ხედავ დიანას რაც დაემართა. კარგია, რომ დავშორდით ერთმანეთს. ხო, ალბათ, წავიდეთ, ვივარჯიშოთ, წავედით. ჯანდაბა, დიანამ ძალიან ამიშალა ნერვები. კი, მეკითხებარ, სად იყავი 10 დღე და მე ვუპასუხე, რომ მეთქი ურთიერთობაში ვიყავი თქო, მაგრამ ყვილილი დამიწყო. ახლა რა უნდა გავაკეთო? საერთოდ რა უნდა მაგ ბავშვს? ხო, კარგი, უკვე სკოლაში ვარ. მისმინე, არ მადარდებს რომ ჩემიდა. ერთად არც არასდროს არ ცხოვრობდით, ამიტომ არ მადარდებს. კარგი, მისმინე, ახლა უნდა წავიდე, საქმეები მაქვს. ხო, იცი რა, შემდეგში ვეტყვი რომ მოკეტოს და არ მადარდებს საერთოდ რომ გუნდის კაპიტანია. გამარჯობა, ეს საპირფარეშოა? დედა ჩემს ურეკავდი, ახლა ვუთხარი ზუსტად რომ ვარჯიშზე უნდა დავბრუნდე. დიანა, ასე უცბად, აქ რანაირად მოხვედი? აი, ძალიან რა, რანაირად? ეგ როგორ ხარ? შენ ჩირლიდერი ხარ? დიანა, რას გულისხმობ? მე ჩირლიდერი ვარ და შენ გუნდის კაპიტანი. რა გჭირს? მისმინე, დიანა არ ვარ, მისი ტყუპი დავარ. აჰა, ესე იგი დიანა კაპიტანი გამხდარა. კარგი, შენი ფორმა დამჭირდება, შეიძლება გამოვიყენო? რას გულისხმობ, გამოიყენო. დიანა მეოლდება, მითხრა რომ მალე უნდა დაუბრუნებულიყავი, ამიტომ მაპატიე, მაგრამ არ შემიძლია რომ ჩემი ფორმა გათხოვო. 1 2 3 4 5 6 7 8. ჯანდაბა, სად არის ნასტია, ამდენი ხანი? ხო, ჩემი აზრით ნასტია უნდა გავაგდოთ გუნდიდან. ხო, საპირფარეშოში წავიდა 10 წუთის წინ და კიდე არ დაბრუნებულა. კარგით გოგოებო, მოდით ახლა ვარჯიში გავაგრძელოთ, მაგრამ როცა ნასტია მოვა, მიიღებს თავისას. 1 2 3 4. მოიცადე და მე რა უნდა გავაკეთო? დიანა მომკლავს რომ კიდევ გავაცდინე ვარჯიში. რა უქნა ახლა? შეგიძლია ჩემი ტანსაცმელი აიღო, აღარ მჭირდება, უკვე ჩირლიდერი ვარ. რა შარში ვარ, დიანა აუცილებლად გამაგდებს ახლა გუნდიდან. ჰეი არტემ, დღეს დავიწყე შეხვედრა და შენ სულ კოცნა გინდა. ჯული შემოქხედე მე და პატრიკს. ხო. ჯანდაბა ძალიან მშია, საჭმელი მინდა, სად არის კაფეტერია? ო, რა кай ბიჭები არიან? ვა, დიანა, შენ უკვე მორჩი ვარჯიშს, როგორ ჩაიარა? ხო, დავამთავრეთ, კარგად ჩაიარა. დიანა, იანა სად არის? იანა? ვინ არის იანა? აა, ხო, იანა, სადღაც იქით არის, გეოდება, მიდი მოძებნე. ღმერთო დიანო, ხედავ რომ ძალიან ბევრს ვარჯიშობდი, ძალიან შრომის მოყვარე ხარ. კარგით, გააგზელეთ ჩახუტება და მე იანას მოუძებნი. ისე თქვენ ორს ჩხუბი არ გქონდათ? მისმინე, მოიცა, რა ქვია? პროვასტი. ხო, პროვასტი. მე არ მჭირდება შენ იანა, წადი მოძებნე. დიანა, კარგად ხარ? კი, კარგად ვარ. ბოროტივით იქცევი. ვაიმე, ღმერთო, ეს რა ჯოგია? მისმინე დიანა, საკმარისია უკვე, ვინ არის ჯოგი? ეს შენ დახტუნავ ხებთან ერთად. ხო, დიანა, დამშვიდდი. დიანა, დღეს ძალიან უხეში ხარ. საკმარისად არ გეძინა, თუ რა მოხდა? არა, უბრალოდ თავისი გვირგვინი უკეთია. მომისმინე, გოგონა წითელ მაისურში, დიანა არ ვარ, შემიძლია ახლავე თვალში დაგარტყა. ჩემი გოგოს შეურაცხყოფას შეეშვი. აჰ, უყურე ერთი, ჯერ შენთვის უნდა მეკითხა. დიანა, რა დაგემართა, მეხსიერება და კარგე? ამბობ რომ დიანა არ ხარ. მოკლედ დიანა, ჩვენ გაგაფრთხილდით, გაიგეთ? მოიხსენი გვირგვინი. შეწყვიტე. ხო დიანა, ეს უკვე მართლაზედ მეტია. მოპატიე საყვარელო, მე მგონი უბრალოდ დაღლილი ვარ და რა ქვია შენ? დიანა, რა მოხდა? იქნებ ექიმთან წავიდეთ. გოგოებო, ძლივს დავასრულეთ ვარჯიში, მაგრამ ნასტიასი არ მესმის, იმისთვის წავიდა ტყუპი რომ არ დაბრუნებულიყო. ხომ გითხარი, უნდა გავაგდოთ მეთქი გუნდიდან, წავიდა ერთი წუთი და მერე მთელი ვარჯიში გააცდინა. ხო, ვეთანხმები გოგოებო, ვინმე ახალი უნდა ვიპოვოთ. მოკლედ გოგოებო, ახლა წავალ და ვიპოვი და ვეტყვი რომ თუ არ უნდა ჩერილდერობა, მაშინ ვინმე სხვას ვიპოვით და ჩავანაცვლებთ მას. ხო, მართალია. ვინმე, შეგიძლიათ ტანსაცმელები დამიბრუნოთ? გთხოვთ. გოგოებო, დარწმუნებული ვარ, რომ ნასტია კაფეტერიაში ჩავიდა, რომ ყველა ღვეზელი თვითონ შეხვდეს. დიანა, ეს რა არის? შენი ორმაგი რა კლონი ყავს? არა გოგოებო, არც ჩემი კლონია და არც ჩემი ორეული, ჩემი ტყუპიდაა, მაგრამ ნეტა აქ რას აკეთებს? ვაიმე, ეს ვინ არის? ძალიან მგავს. რა? დიანა აქ არის და დიანა იქ არის. ე, თვითმარქვია. დიანა, ეს მართლა შენ ხარ?
დიანა, შენ ხარ თუ არა? კი, გოგოებო, მე ვარ. მაგრამ სმაილ, მის გვერდზე რატომ დგახარ? მე ვარ დიანა და ეს არის თვითმარქვია. ე, კალათბურთელო, რა საკეთებ? გოგოებო, მანდ რატომ დგახართ? რა? გოგოებო, მე ვარ დიანა და მე ვარ თქვენი გუნდის კაპიტანი და ეს არის თვითმარქვია. კარგით, მოიცადეთ. რომელმე თქვენგანმა უნდა დაამტკიცოს, რომ ნამდვილი დიანაა. სმაილ, მე ვარ ნამდვილი დიანა და ეს არის ჩემი ტყუპი და. მომისმინე სმაილ, არ არის გასაგები, რომ მე ვარ ნამდვილი დიანა და ეს არის თვითმარქვია. კარგი, ახლა მე დავამტკიცებ, რომ მე ვარ ნამდვილი დიანა და შენ ხარ თვითმარქვია. ხო, დაამტკიცეთ. მართლა არ ვიცით, ვინ ვინ არის. ხო, ვინ არის ჩვენი გუნდის კაპიტანი? ადვილია. კარგი, მაშინ აიღე პომპომები და დღევანდელი ვარჯიში იცეკვე. მიდი. ხო, ასე გავიგებ, ვინ არის კაპიტანი. უი, სმაილ, იქნებ შენ გაკოცო. და მე ხო არ გეკითხები რა ჭირს შენ? კარგი, დიმა, გოგო შემიყვარდა. ფროსი აქვია. გონი მალე პაემაზე დავპატიჟებ.